ასპინძაში რაგბის სტადიონთან მისასვლელი გზის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში გზის აღნიშნულ მონაკვეთზე დაიგება ასფალტ-ბეტონის საფარი, მოეწყობა ხელოვნური ნაგებობების სანიაღვრე არხები და გატარდება უსაფრთხოების საჭირო ზომები. ობიექტზე 30-მდე ადამიანია დასაქმებული და სამუშაოების სრული დატვირთვით მიმდინარეობს. პროექტი ევროპის საინვესტიციო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება და მისი ღირებულება $1,000,000 ლარზე მეტია. ინფრასტრუქტურის სამინისტრო მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს დაბა ასპინძაში რამოდენიმე პროექტს, ერთ-ერთი მათგანი გახლავთ რაგბის ახალ აშენებულ სტადიონთან მისასვლელი გზა. აღნიშნული გზა 2 კილომეტრის სიგრძის გახლავთ და $1,100,000 ლარი ჯდება. აქ აგვაქვს ჩვენ ცხელი წყლები, ძირითადი გზა მოძრავი წამყვანი გზა არის ესა, რომელთან მოედინება აქედან. არის მერე გაკეთდა რაგბის სტადიონი. მაგისთვისაც დიდი მნიშვნელობა აქვს და მოსახლეობისთვის კიდევ უმეტესი დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ სათესები აქვს აქ.